მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობე და მეტალის წამყვანი მიხეილ ცაგარელი ჩვენ დღეს საუბრობთ საინტერესო თქვენთვის იმედია ინფორმაციას, რომელიც უკავშირდება ჩვენს პროგრამას, რომელიც ასტროლოგიას განეკუთვნება და რა ტენდენციებია მოსაოდნელი, აი ამის რეგულარულად გვინდა რომ ვისაუბროთ დღეს და თავისთავად საინტერესო ალბათ იმ მხრივ რომ ჩვენ შევდივართ ფაქტობრივად უკვე ახალ თვეში, ანუ ივნისი იწყება და აი პირველ რიგში ალბათ ინტერესი იქნება ამის მიმართ, როგორ იქნება ივნისის თვე, რა ტენდენციებია მოსაოდნელი ივნისთან დაკავშირებით და მე აქვე მინდა წინასწარ დაგიანონსოთ თავისთავად, იმედია რომ ახლა არ იტყვით და არ ფიქრებთ, შეიძლება იფიქროთ კიდევ ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევდივართ ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში, წლის განმავლობაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან კარმულ პერიოდში ყველა ადამიანს ეხება ეს ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული დაბნელებების დერეფანში, მოდით ასე ვთქვათ, ხო? დაბნელებების დერეფანი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წინ გველოდება სამი დაბნელება, ორი მთვარის და ერთი მზის. ეს იქნება 5 ივნის, შემდგომ 21 ივნის და შემდგომ 5 ივლისს. ანუ მოგეხსენება დაბნელებების დერეფანი ეს საკმაოდ რთული კარმული, ასე ვთქვათ, საგამოცდო ტენდენციების პერიოდია ყველა ზოდიაქოს ნიშანს ეხება ეს. აქ იქნება გამოცდა თავდაჭერაზე, მოთმინებაზე, წინდახედულობაზე, სიფრთხილეზე და უშუალოდ უფრო მეტად შინაგან სტაბილურობაზე. სამყარო სწორედ ამ გამოცდებს უწყობს ადამიანთა უმრავლესობას, ქვეყნების უმრავლესობას, მთავრობის უმრავლესობას და შემდგომ, ამიტომ ჩვენ გველოდება, ერთ-ერთი, მოდით ასე ვთქვათ, რთული ხალხურასკოლა მესმის, რომ თქვენ იტყვით, რომ ისაც რთული პერიოდი ქონდა აქამდე პანდემია და შემდგომ სახში ჯდომა გეთანხმებით, უდავოდ, მაგრამ რა გითხრათ, აბა, როცა იწყება ახალი წელი მზის და მთვარის დაბნელებებს შორის, ტრადიციულად ეს წელიწადი საკმაოდ მძიმე და რთულია და მე მაშინვე დავაანონსე, რომ 6 მზის და მთვარის დაბნელება გველოდება წლის განმავლობაში, აქედან 3 გვაქვს, აი უახლოესი ფაქტობრივად 1 თვის განმავლობაში. და ამიტომ ეს არის ეგრეთ წოდებული დაბნელებების დერეფნის პერიოდი, რომელიც ითხოვს ყველასგან აბსოლუტურად ცოტა მეტ სიფრთხილეს, მეტ წინდახედულობას, მეტი მოთმინების, თავდაჭერის, სხვა ესეთი მნიშვნელოვანი აუცილებელი სასიკეთო თვისებების გამოვლენას თითოეულ ჩვენთაგანში. ახლა ოპერის სკოლისა დაბნელებებზე რასკოლა ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ ამ თემას კიდევ დავბრუნდებით, ახლა ოპერის სკოლისა მოდით მივაქციოთ ყურადღება ტენდენციას, რომელიც უკავშირდება პირველ რიგში მოდით ივნისს. როგორ იქნება ივნისი, რა ტენდენციებია ივნისთან დაკავშირებული და რა არის ამასთან მოსაოდნელი, აი სწორედ ამის შესახებ ვისაუბროთ და თვითონ თვე ენერგეტიკული კუთხით, მოდით ასე ვთქვათ, რა ტენდენციების მახასიათებელი იქნება აქ, სასიკეთო რომელი პერიოდი იქნება, ნაკლებ სასიკეთო რომელი პერიოდი იქნება და ასე შემდგომ. დავიწყოთ იქიდან, რომ ივნისის დასაწყისი, აი მოდით ასე ვთქვათ, 11-12 ივნისამდე საკმაოდ დაძაბული დესტრუქციული აღმოჩნდება, რაც აისახება მოსახლეობის ცხოვრებაზე, ბედიღბალზე, სამოქმედო გეგმებზე. აქ მოდი თქვათ ასე ავარიული ტრაუმული ტენდენციების ალბათობა მოიმატებს. ეს ყოველივე ცხადია ზეგავლენას მოახდენს სხვა ქვეყნის პოლიტიკურ და საქმიან ცხოვრებაზე. ხო, მაინც გახსოვდეთ, რომ დედამიწის ენერგოველი უარყოფითია. რაც ნიშნავს იმას, რომ აი ესეთი უარყოფითი ველის შედეგად რასაკვირველია, აქ მოსალოდნელია სხვა სახის პრობლემებმა, მეტად იჩინონ თავი, მათ შორის ჯანმრთელობასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა და სხვა სახის სირთულეებმა. და ამიტომ ცოტა მეტი ყურადღება იქნება რასკვლელია საჭირო ყველასგან აბსოლუტურად ამ პერიოდის განმავლობაში და აუნიშნავთ მოდით ისიც რომ ყოველივე ამას შეიძლება გამოიწვიოს ასევე ბუნებრივი კატაკლიზმები, ასევე სოციალური და პოლიტიკური ძვრები. სწორედ ამ პერიოდის მოვლენება შეიძლება დაძრას ის ურთულესი პროცესები, რომელსაც ადგილი ჰქონდა, იქნება უფრო სწორედ წლის მეორე ნახევარში. თავად ეს პერიოდი კი შეიძლება აღმოჩნდეს წლის მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე არასასიავნო და გაგვახსენოს, აი გარკვეულწილად აპრილის შეიძლება მეორე დეკადა, როდესაც მიმდინარე მოვლენების ფონზე არსებული სხვადასხვა დონის სირთულეები, დაპირისპირებები და კონფლიქტები ქმნიდა რთულად გადასაჭრელ საზოგადოებრივ პოლიტიკურ პრობლემებს. ამიტომ როგორც პოლიტიკასა და ეკონომიკაში, ასევე ცალკეული, მოდით ვთქვათ ასე, ადამიანების ცხოვრებაში შეიძლება გამოიკეთოს აქამდე უხილავი ან ვუალირებული წინააღმდეგობები. ბევრ შეიძლება შეეყოს როგორც პირადული, ისევე სოციალურ-ეკონომიკური და საზოგადოებრივი პოლიტიკური ხასიათის პრობლემები, ცვლილებები, სირთულეები, მოდით ასე ვთქვათ, ამასთან რთული იქნება დათმობაზე წასვლა და ადეკვატური გადაწყვეტილებების მიღება. აუცილებელი გახდება გეგმების დრო და დრო გარემოებების მიხედვით შეცვლა. ამასთან ერთად ვზადიყავით იმისთვის, რომ შეიძლება დაიძაბოს, ასე ვთქვათ, ურთიერთობა არ მარტო ცალკეულ ადამიანებს შორის, არამედ ცალკეულ ქვეყნებს შორისაც კი. და აქ ამ შემთხვევაში მეტავშოთ, რომ ზოგ შემთხვევაში ძალადობრივმა პოლიტიკამ კომპრომისებზე წასვლისა და კონსენსუსების მიღწევის მაგივრად კიდევ უფრო მეტად შეიძლება გაზარდოს ურთიერთაგრესია და გართულო
შემცირებულოს საერთო სიტუაცია მსოფლიოში და არა მარტო საქართველოში. შეხვედრები, მოლაპარაკებები, განხილვები, ხელშეკრულებების დადება ნაკლებ პერსპექტიული აღმოჩნდება ამ პერიოდის განმავლობაში. დაძაბული ვითარების გამო შესაძლოა ზოგიერთ ქვეყანას შორის გაწყდეს დიპლომატიური ურთიერთობაც კი მასმედიის საშუალებებში მოიმატებში და პოლიტიკურ და საერთაშორისო სკანდალებთან, ხილებებთან, დავასთან დაკავშირებული სიახლეები გარდა ამისა მთელ მსოფლიოში მატერიალურ და ეკონომიკურ დანაკარგებს გაზრდის ჯერ კიდევ მიმდინარე პანდემია. ასევე შესაძლებელია ტექნოგენურმა ავარიებმა ეჩინონ თავი ტრანსპორტთან დაკავშირებულმა პრობლემებმა, ასევე ეჩინონ თავი. ამიტომ ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ჩავარდეთ პანიკაში და ასე ვთქვათ, ამის გამო შევქმნათ კიდე დამატებითი პრობლემები, კონფლიქტები, არა, მაგრამ ყურადღება, თავდაჭერა, მოთმინება ნეგატიური ტენდენციებისა და უნდა იყოს წამოწეული რასხულია წინა პლანზე. 11-12 ივნისიდან, მოიდეს ვთქვათ, 11 ივნისის შემდგომ დედამიწა შედარებით მშვიდი კოსმიური გავლენის ზონაში გადაინაცვლებს, რაც აისახება საერთაშორისო მდგომარეობაზე. მოსახლეობა შეძლებს მეტი დრო და ყურადღება დაუთმოს ოჯახს, პირად და სასკვალო ურთიერთობებს, შემოქმედებით გეგმებსა და სულიერ ზრდას. ივნისის მეორე ნახევარში მოემატებს ჯანმრთელობისა და მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების სურვილიც და შესაძლებლობაც. ბევრი იქნობს აქ შემოქმედებითი პოტენციალის ზრდას, რის შედეგად გაიზრდება სიყვარულის, ჰარმონიული რომანტიკული კავშირების დამყარების სურვილი. ხოლო მესამე დეკადაში უკვე 20 რიცხვის შემდგომ, 21 რიცხვის შემდგომ, მოდით ესე ვთქვათ, შეიძლება კვლავ შევახსენოს თავი ზოგიერთმა გადაუჭრელმა პრობლემამ. მაგრამ მთლიანობაში პერიოდი მაინც დადებითია. ადამიანებს საზოგადოების პოლიტიკურ პარტიებს და ქვეყნებს შორის კეთილგანწყობილი ურთიერთდამოკიდებულება და საერთო ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება გაზრდის მსოფლიოს და ქვეყნის შიგნით დადებით ცვლილებების შესაძლებლობას. რაც ხელში უწყობს უფრო მეტად ასე ვთქვათ სასიკეთო ცვლილებას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 21 ივნისს მაინც გვაქვს მზის დაბნელება და რთული დღე ამოგეხსენებათ, ამის და მიუხედავად სადღაც მოდით ესე 20, 21 ნაწილობრივ 22, ეს 3 დღე ცოტა მეტად თხილად ყურადღებით უნდა გამვლოთ, მაგრამ მთლიანობაში რადგან დედამიწა იმ პერიოდისთვის იქნება დადებით ენერგოველში, ამიტომ აქედან გამომდინარე შესაძლებლობა წარმატების მიღწევისა იქნება მაინც მეტი. მიუხედავად იმ დაბნელებისა. აი ეხლა ჩვენ გვაქვს მთვარის დაბნელება და სავსე მთვარეობა ხუთში და თან რადგან დედამიწა უარყოფით ენერგოველშია, აი ეს აქ ცოტა უფრო მეტად გვირთულებს სიტუაციას. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, როცა მე ვლაპარაკობ, რომ აი გეომანტია დედამიწის რა მდგომარეობაშია, დედამიწა პოზიტიურ თუ უარყოფით ენერგოველშია, აი ეს მომწამშოვანია. იმიტომ რომ აი იგივე დავუშვათ დაბნელება პოზიტიურ ველში შედარებით უფრო მსუბუქად გაივლის, ხოლო ნეგატიურ ენერგოველში როცა ვიმყოფებით, ამ დროს უფრო მძიმე ელფერს იღებს. ასეა თითოეული დღე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ენერგოველი დედამიწისა, რომელიც საკმაოდ დიდ ზეგავლენას ახდენს თვითონ ჩვენთაგანზე, ჩვენს დამთვალობაზე, ჩვენს გუნება-განწყობაზე და ასე შემდგომ. და ეს ზოგადად ესე ივნისის ტენდენციები, მოკლედ რა ვთქვათ, კიდევ ერთხელ შეიძლება ჩვენ აქ აღვნიშნოთ, რომ ივნისში, ესე იგი პერიოდი ახლა 12 ივნისამდე გვაქვს შედარებით რთული და ვეცადოთ, რომ ეს პერიოდი ცოტა მეტი სიფრთხილით წინდახედულობით გავიაროთ, იმიტომ რომ აქ ვიმეორებ ჯანმრთელობის ტენდენციები, იდეების რეალიზაციისას მეტი შეფერხებები, ურთიერთობებში გაუგებრობა და სხვა სახის ნეგატიური ტენდენციები მეტად იჩენენ თავს, ხოლო უკვე აი 12 რიცხვიდან, ფაქტობრივად თვის ბოლომდე გამოკლებით აი 20, 21, 22 ივნისის 3 დღისა, აი დანარჩენი პერიოდი დედამიწა დადებით ენერგოველშია და ამიტომ უფრო მეტად სასიკეთო და უფრო პერსპექტიული იქნება ის პერიოდი. მაგრამ რადგან ჩვენ მაინც გავდივართ დაბნელებების დერეფანს, მაინც მოდით ვთქვათ ასე, რომ ყურადღება მაინც უნდა იყოს განსაკუთრებული აი ხა 12-მდე განსაკუთრებული და შემდგომ ყველა დაბნელებებზე და დაბნელების წინა პერიოდზე ეს ყურადღება არ უნდა მოვადუნოთ. ეხლა რაც შეეხება უკვე ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების პერსპექტივებს ამაზე, პირველ რიგში გავამახვილოთ ყურადღება, დავიწყოთ როგორ იქნება შემდეგი კვირა უკვე, ანუ პირველი 7 ივნისის შუალედი ზოდიაქოს ცალკეული ნიშნებისათვის და პირველ რიგში აღვნიშნოთ ვერცხლისთვის. აი ვერცხლთა უმრავლესობისათვის პერიოდი პრინციპში სასიკეთოა, იმიტომ რომ ვერცხლთა ჯანმრთელობა საკმაოდ მდგრადია, ენერგოტონუსი მაღალი, ამიტომ ვერცხლზე აქტიური ენერგიული ინიციატივიანია პერიოდიც საკმაოდ დინამიურია, მაგრამ ყველას თხოვ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ, აი როგორც ვერცხლზე ვამბობთ ახლა რომ პერიოდი ძალიან კარგია, იმიტომ რომ იმუნიტეტი მაღალია, ნიშანი აქტიურია, ენერგიულია, კონტაქტურია, კი ბატონო, მაგრამ რადგან საერთო დედამიწის ფონი უარყოფითია და გეომანტია დედამიწისა უარყოფითია, ეს მაინც ძაბობს საერთო სიტუაციას. ამიტომ ვერცხებსაც და ყველა სხვა ნიშანს, ვისაც პერიოდი კარგი აქვს, მაინც ჭირდება გარკვეული კორექტირება. იმისა, რომ კი შეიძლება მათთვის პერიოდი მთლიანობაში კარგია, მაგრამ რაღაც ნეგატიურმა ტენდენციებმა მთლიანობაში შეიძლება ეჩინონ თავი და გარკვეული შემოფერხებელი ფაქტორის როლიც ითამაშონ.
პირველში ნებისმიერი შეხვედრები, მოგზაურობები, მოდით ასე ვთქვათ, ან ადრე დაწყებული საქმეები აქ საკმაოდ კარგად წარიმართებიან და ასევე მოვიტავშოთ, რომ აქ ეს ის პერიოდია, რომ მაინდამაინც არ უნდა ელოდოთ ყოველთვის სწრაფ შედეგებს. ეხლა გასაგებია, რომ ვერც ყველაფერი ეჩქარება მოუთმენელი ნიშანია, მაგრამ ესეთი პერიოდია და ესეთი სიტუაცია, როდესაც გარკვეული იდეების რეალიზაციას დაჭირდება ცოტა მეტი დრო, ვიდრე თქვენ ეს გინდათ და ცოტა მეტი შედეგისთვის მეტი, ასე ვთქვათ, მოქმედება გმართებდა მეტი მოთმინება. დავუშვათ იგივე დავუშვათ კონტაქტი სხვადასხვა სახის ადამიანებთან. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, ზოგიერთ თქვენთაგან შეიძლება დადგეს კარმოლის შეხვედრების წინაშე. ამასთან ერთად სასიკეთო ცვლილებების დროა, სასიკეთო შეიძლება პერსპექტივები გამოვლინდა თქვენს ცხოვრებაში, როგორც საქმეში, ასევე ურთიერთობებში, რაც თვლიანობაში ხელშეუწყობს ახალი ჰორიზონტების და პერსპექტივების გამოვლენას, მათი კონფიგურაციის, ასე ვთქვათ, უკვე დასახვას. თუმცა მოდით ავსვათ, ცოტა შეიძლება ესეც სუმბურული პერიოდია. აქ მთავარია რა, რომ არ იჩქაროთ. რატომ? იმიტომ რომ საჭიროა ცოტა მეტი დრო ყურადღება იმისთვის, რომ კარგად გადახედოთ ნებისმიერ წინადადებას, რომელიც ამ პერიოდში მოდის, იქნება უცებად სასიკეთო წინადადებები და საჭირო იქნება ზოგიერთი ამ წინადადების გაფილტრა, მოდით ვთქვათ ასე, გაფილტრა საჭირო იქნება რასკოლა გონებრივ გაფილტრაზეა საუბარი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მრავალფეროვან შეხვედრებში იქნება უამრავი ინფორმაცია, უამრავი წინადადება და აი მთავარია თქვენ გაფილტროთ ეს წინადადებები სწორად, რომელიც რეალურად არაფრის მოცემი არ იქნება, ან რეალურად ამ შემთხვევაში არ ახართ ამ მათი განხორციელებისთვის მზად და იპოვოთ სწორად ის წინადადებები, რომელიც ყველაზე მეტად იქნება თქვენთვის სასურველი. მაგრამ პერიოდი, რომ მთლიანობაში სასურველი და სასიკეთოა, ვერსათვის ეს უდავოა. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულებს, მოდით ავუშვათ, რომ ერგოტონუსი თქვენი თანდათან მცირდება. ამიტომ ნუ გადაიღლებით, ახლა ზედმეტ სარისკო მოქმედებებს აქ უკვე მოვერიდოთ, ყოველდღიური საქმეებით შემოვიფარგლოთ, აჯერ გავზრუნოთ, ერთხელ გავჩვათ ამ პერიოდით, ამ პრინციპით ვიმოქმედოთ. მაგრამ საქმიანი კუთხით პოზიტიური შანსები უდაოდ გექნებათ. ამიტომ აქ მაქსიმალურად უნდა ეცადოთ, ოღონდ არა ისე რომ გადაიღალოთ ზედმეტად თავისთავად ამის გათვალისწინებით, მაქსიმალურად უნდა ეცადოთ თქვენი საქმიანი აქტივობის გამოყენება, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, რომელიც ხელს ახალ პარტნიორებთან ურთიერთობებს. შეიძლება აქ კოლექტიურ საქმეებში და პროექტებში ჩაერთოთ. აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ თქვენი გეგმები აუცილებლად შეუთანხმოთ ხელმძღვანელებს, სპონსორებს და ეს იქნება პრიორიტეტული. სხვათა შორის ძალიან ხელშეუწყობს კოლეგებს შემდგომ თქვენს წისვლად და წარმატებებს. და მართალია ყველა თქვენი დავუშვათ სურვილი აქ შეიძლება რეალიზების გარეშე დარჩეს. და ნუ ყველაფერი შეიძლება ის იდეები, რომელიც თქვენ გქონდათ, ყველაფერი შეიძლება არ ასრულდეს, მაგრამ მთლიანობაში ზოგიერთი მათგანი ფრიად დიდ კმაყოფილებას მოგვრით და ფინანსური კუთხით მოდით ავუშვათ, რომ თქვენი მოქმედება არ იქნება მაინდამაინც ისეთი სასურველი, როგორც თქვენ ეს გსურთ. მოდით ასე ვთქვათ, რომ საქმიანი კუთხით შეიძლება განვითარება, შეიძლება პროფესიონალური წინსვლა, მაგრამ ის რომ აი ამ ყოველივე მოგიტანოთ ახლა ამ ეტაპზე დიდი ფინანსური შესაძლებლობები არა, ეს ალბათ უფრო ცოტა მოგვიანებით ივნისის ბოლოსკენ, მაგრამ ახლა ნაკლებად, ამიტომ დიდი ახლა ესე დივიდენდების იმედზე აქ ნუ იქნებით. აქ შეიძლება უფრო მეტი შეიძლება დაგეხარჯოთ ფინანსები, ვიდრე შემოვიდეს ეს ყოველივე თქვენში ესეც გავითვალისწინეთ. ამიტომ ეს პერიოდი მაინდამაინც არ არის კარგი მსხვილი საღებლებისთვის, კაპიტალ დაბანდებებისათვის. აქ ეცადეთ არ აიღოთ ფული ვალში და არ გასცეთ. ამასაც მიაქცევთ სათანადო ყურადღება. და მოვით ასე აღვნიშნოთ, რომ აქ შეიძლება კიდევ აღვნიშნოთ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც უკავშირდება რას, აი ხა სხვა შორის მინდა გაცანამ გადაცემა დაიწყებოდა. აქ ერთ-ერთი მართმა პიროვნებამ დაარეკა ჩემო ტელემაყურებელს, ესე იგი თხოვს რას? თხოვს ესე იგი აქვს თუ არა, ესე იგი არის თუ არის, აქვს თუ არა აზრი, რომ ხვალ დაუშვათ მან შეიძინოს მანქანა. ნუ მე მინდა ახლა მისთვის ამ შემთხვევაში გამონაკლისი დაუშვა და უთხრა რომ კი, ხვალ მანქანის შესაძენად კი ბატონო პერიოდი ნამდვილად არ არის ცუდი და ამ ხრივ შესაძლებელია მანქანის შეძენა, თუმცა მე იმასაც გეტყვით, რომ შეიძლება უკეთესი იყოს მანქანის, ახლა მე არ ვიცი რამდენად შეგიძლიათ თქვენ მოთმენა. ხვალაც არ არის ცუდი, მაგრამ კიდევ უკეთესი იქნება მანქანის შეძენა მაგალითად სამში. აი სამი რიცხვი ამ შემთხვევაში 4-შაბათი დღე ყველაზე კარგია ამ კვირის განმავლობაში მანქანის შესაძენად. თუმცა ხვალაც არ არის ცუდი. ამიტომ თუ მოთმინება გაქვთ, სამისთვის თუ გადავიტანთ, იქნება უკეთესი.
თუ არა და ნუ მაშინ ხვალ. და შეიძლება სხვაჩვენს აი ზოგიერთი კითხვა აქ ესეთი აი ფინანსურ სფეროსთან დაკავშირებით იგივე დავუშვათ შესხის ასაღებთან დავუშვათ გასასტუმრებლად და ასე შემდგომ ფინანსურ ეს თქვა რიტუალებიდან გამომდინარე ასევე პირველი და სამი რიცხვი ყველაზე კარგია ამ კვირის განმავლობაში შეიძლება ესეც აღნიშნოთ. ეხლა გავაგზავნოთ ტყუპების ზოდიაქოს ნიშანი. ვინ არის მთავარი ფავორიტი რას ვქოლი ამ კვირის, იმიტომ რომ ზე ეხლა გადის ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს, პლანეტა ვენერაც ამ ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ მთლიანობაში პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესოა ტყუპებისთვის წლის განმავლობაში. პანდემიას რა უთხარი, რომელიც გვიფუჭებს სხვაჩვენს ბევრ ნიშანს, კარგ წელიწადს და კარგ პერიოდებს, მაგრამ ნუ მთლიანობაში რა ვქნათ, ხლა ამ შემთხვევაში მოხდით ამ მდგომარეობაში, მაგრამ ნუ ვარსკვლავებს თავისი კანონები აქვს და კანონზომიერებები და ამ კანონზომიერების და მიხედვით ტყუპების დროა ეხლა. ამიტომ ტყუპებს შეუძლიათ გინდათ ონლაინ რეჟიმით, გინდათ უკვე სხვა რეჟიმის გამოყენებით და გაცილებით მეტის მიღწევა, ვიდრე მაგათაც თუნდაც წინა პერიოდში და ეს ენერგოტონუსი, იმუნიტეტი მაღალი გაძლევით საშუალებას ეხოთ უფრო გონებამახვილი, უფრო კარგი და ესეთ კარგი მეგობარი, კომუნიკაბელური, მოდი თქვათ ასე, უფრო მეტად წარმატებული. თქვენ გეწყებათ ახალი ასე თქვათ წლიური თქვათ ციკლი განვითარებისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებლად მოდით ასევე ისიც რომ აი ეს ტყუპები რომელიც დაიბადნენ 29 მაისიდან 14 ივნისის თქვათ ჩათვლით. აი მათ ჭირდება ცოტა მეტი ყურადღება და ცოტა მეტი ასე თქვათ სიფრთხილე რატო? იმიტომ რომ აი მოიხსენებათ ახლა 5 ივნისს სწორედ ჩვენ გვაქვს თვარის დაბნელება, რომელიც აი ამ პერიოდში დაბადებულ ტყუპებს უფრო მეტად შეიძლება შეეხოს, ამან გამოიწვევს ცოტა მეტი ემოციური აღზნება, ცოტა მეტი ასე თქვათ გაღიზიანება და ასე შემდგომ, ამიტომ ვიყავით ცოტა ყურადღებით, განსაკუთრებით სასიყვარულო და საქმიან პარტნიორებთან ურთიერთობებში. აი აგაქვთ ცოტა მეტი სრთულეები, ესე 29 მაისის 14 ივნისის საშუალეთში დაბადებულებს ეხება უპირველეს ყოვლისა ტყუპებს ეს ინფორმაცია და ამ მხრივ ვიყოთ ცოტა მეტად ყურადღებით და ცოტა ჯანმრთელობასაც გავაფრთხილდით ამ პერიოდში ემოციურ გამოხატვას პირველ რიგში. მაგრამ მთლიანობაში რომ ტყუპებისთვის პერიოდი კარგია, იმიტომ რომ ოპტიმიზმი მატულობს, ეს არის პერიოდი საუკეთესო შემოქმედებითი მუშაობისათვის, საკმაოდ რთული საკითხების რეალიზაციისათვის, ეს პერიოდი ხელსაწყობს კარიერულ განვითარებას და შეიძლება ახალი საქმე ან ახალი კარიერა დაეწყოს, ზოგიერთ თქვენთაგან მას შეიცვალოს სამსახური, ამის ტენდენციაც არსებობს, შეიძლება გაიცნოთ ძალიან საინტერესო ადამიანები, ახლებურად მოახდინოთ იდეების რეალიზაცია, კი ბატონო, ეს ტენდენციები აქ უდავოდ არის. ამიტომ აქტიური პოზიციის დაკავება გმართებთ უდავოდ, მაგრამ მაინც განსაკუთრებული ყურადღება ეხლა და აი სიფრთხილე განსაკუთრებით 4-ში, 5-ში, 6-ში ივნისს აეხლა თვარის დაბნელებები ასევე შეეხება აი ამ პერიოდში დაბადებულ ტყუპებს განსაკუთრებულად და ნუ ეს არც არის ახლა გასაკვირი, რადგან აქ სწორედ დაბნელება ხდება ტყუპების და მშვილდოსნის ღერძზე. ანუ აქ ჩვენ გვაქვს სავსე მთვარე, სავსე მთვარე ნიშნავს მოგეხსენებათ და მთვარის დაბნელება ერთდროულად, ნიშნავს ეს ტრადიციულად დაპირისპირებას მზის და მთვარისა და ამ შემთხვევაში სწორედ მზე იმყოფება ტყუპების ზოდიაქოში, ხოლო მთვარე მშვილდოსანში და ეს ორი ნიშანი აქ განსაკუთრებით უნდა იყოს ყურადღებით, აი განსაკუთრებით ტყუპები ამ შემთხვევაში. დამოდეთ ამუშოთ ახლა რაც შეეხება კირჩხიბს. კირჩხიბის ენერგოტონუსი ასევე კლებულობს, ამიტომ ეცადეთ რომ უკვე ცოტა შეამციროთ თქვენი აქტიურობა. აქ ის პერიოდი, რომლის მსვლელობისას შეიძლება რაღაც ცვლილებები მეჩინონ თავი თქვენ ბედიღბალში. აქ აუცილებლად უნდა უარი თქვა ძველ წარმოდგენაზე, რათა შეეძლოთ შემდგომი სულიერი ევოლუცია, მე შემდგომი ხელი შეუწყოთ ამის შემდგომ პროფესიონალურ განვითარებას და ასე შემდგომ. აქ გაითვალისწინეთ რომ უკვე ხასიათცვალებადება კირჩხიბებისა მოიმატებს ყურადღება იჩენს თავს, ზედმეტი ემოციურობა იჩენს თავს, მე თუმეტეს ხა მთვარისთან დაკავშირებული დაბნელებები ძალიან ნეგატიურად მოქმედებს ამ ნიშანს და უფრო მეტად ასე ვთქვათ აღიზიანებს ვიდრე სხვა ნიშნებს. აგაზაც აღნიშნოთ ისიც რომ ყოველივე ეს ხელშეუშლის ასე საქმიან შესაძლებლობებს ურთიერთობებში შეიტანს გარკვეულ დისონანსს და აქვე აღნიშნოთ ისიც რომ აქ კომპეტენტური ადამიანების რჩევები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის, რათა რაიმის სახის შესწავლები არ დაუშვათ. რისი ტენდენცია აქ უდავოდ არის და განსაკუთრებული ყურადღება ჯანმრთელობას ამ პერიოდში, რომელიც ნელ-ნელა აქ ქვეითდება. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, საკმაოდ კარგი პერიოდია ლომთათვის, ზოგადად ყველა ნიშანს კიდევ ერთხელ ვთხოვ, განსაკუთრებით
განსაკუთრებული სიფრთხილე 5 რიცხვის მიმართ, რომელიც უკავშირდება კიდევ ერთხელ ვამბობ თვარის დაბნელებას. ეს უკვე ყველას ეხება, კარგი პერიოდია, ცუდ პერიოდია, მშობა არა, 5 რიცხვი ცუდია. ყველასთვის, დამტო ვიყოთ ცოტა ყურადღებით. მაგრამ ლომბისთვის მაგალითად მთლიანობაში კვირა 5-ის გამოკლებით ძალიან კარგია. ეს ის პერიოდია, რომელიც სრულობისას ტენდენციები წარმატებისა რადიკალურად მატულობს და აქ აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს პერიოდი ნიშნავს იმას, რომ იმუნიტეტი მატულობს, თქვენ უფრო ხდებით აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, შესაძლებლობა ახალი ნაცნობობისა, საინტერესო ინფორმაციის მიღების, ახალი გზების და მეთოდების პოვნის მიზნის მიღწევად აქ რადიკალურად მატულობს. შეიძლება ძალიან საინტერესო პოზიტიური ახალი პროექტების წინაშე, გეგმების წინაშე აღმოჩნდეთ. ეს პერიოდი ხელუწყობს უკვე ავტორიტეტის ზრდას, პროფესიონალურ განვითარებას და აქვე მოითხოვეთ, რომ ეს პერიოდი არ მსვლელობისა შესაძლებლობები უდაოდ კარგია, მაგრამ წინ დახედულობაც გმართებთ ამ კვირის განმავლობაში. რატო? იმიტომ რომ შეიძლება აქ გარკვეულწილად სუსტრაფობიდან გამომდინარე, თუნდაც ან უყურადღებობიდან გამომდინარე, თქვენ დაკარგოთ ზოგიერთი ის კარგი შანსი, რომელიც ამ პერიოდში შეიძლება გაჩნდეს თქვენ ცხოვრებაში. აი ამ მხრივ იყოთ ყურადღებით, მაგრამ სხვა მხრივ პერიოდი მთლიანობაში ასკულია კარგია და შარმის და ქარიზმაც საკმაოდ მაღალ დონეზე გაქვთ. რაც შეეხება ახლა უკვე ქალწულის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, პირველში მოდით აღვნიშნოთ, რომ ქალწულებისთვის ენერგოტონუსი აქ ეცემა, ამიტომ ვეცადოთ, რომ არ გადაიღალოთ პირველ რიგში, მაგრამ საქმიანი კუთხით ასკულია პერიოდი არ არის ნამდვილად ცუდი, შემოქმედებითი კუთხით, კარიერული განვითარების კუთხით, მას აქვს გარკვეული სასკეთო შესაძლებლობები, პერსპექტივები, შანსები, ამიტომ მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება, საინტერესო კონტაქტების დამყარება, ეს ყველივე გაქვთ, მithumetes თქვენი შეუპოვრობა, შრომის უნარიანობა შეუწყობს, ასე ვთქვათ, ზოგიერთი სირთულის გადალახვას, რომელიც შეიძლება ამ პერიოდში წარმოიქმნას, მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ გეძლევათ საშუალება ვიმეორებ მათ შორის სულიერად განვითარებისა, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების, ახლობლებთან ურთიერთობების გაუმჯობესების და სხვა სასიკეთო ცვლილებების შეტანისა თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ თუ არ გადაიტვირთებით ზედმეტად და სარისკო მოქმედებებს არ მოკიდებთ ხელს, სხვა მხრივ საქმიანი კუთხით ნამდვილად არ არის ცუდი პერიოდი. ოღონდ ზომიერების ფარგლებში კიდევ ერთხელ თუ გადაიტვირთეთ და გადაიღალეთ ცხადია უკვე მაშინ შესაბამის ტენდენცია მოემართებს და საქმიანი პერსპექტივებიც ნაკლები იქნება. ამიტომ ზომიერად დასვენება, შრომა და შრომა მოგცემთ უკვე კარგ შედეგებს. რაც შეეხება სასწორი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ძალიან საინტერესო პერიოდია და მნიშვნელოვანი თქვენთვის, მომსვლელობისას თქვენ შეიძლება ახალი პერსპექტივების წინაშე დადგეთ ცხოვრებაში. აქ შეხვედრები, კონტაქტები საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება, სხვის მორალურ კმაყოფილებასაც მოგვრით, თუმცა ამასთანავე საკმაოდ ბევრი შეიძლება ასე ვთქვათ, ენერგია დაგეხარჯოთ, მათ შორის ფსიქოლოგიური ენერგია ამ ურთიერთობებზე, ამ საქმეებზე, ზოგიერთ საკითხის განხილვაზე და ასე შემდგომ. მაგრამ მთლიანობაში შედეგი იქნება კარგი. ამიტომ ეს პერსპექტივები კარგია, მათ შორის შემოქმედებითი კუთხით, პირადი ურთიერთობების კუთხით, აქ შეიძლება რომანტიკული ურთიერთობების, ან ძველი ურთიერთობების გაუმჯობესების წინაშე დადგეთ, შეიძლება ახალი იდეების, პროექტების დასახვა და უკვე მათი პრაქტიკული რეალიზაცია, საინტერესო საქმიანი პარტნიორების პოვნა, აქ ურთიერთგაგება კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან მატულობს, ამიტომ შესაბამისად შესაძლებლობები პოზიტიური საკმაოდ გექნებათ აქ. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აქაც მორიელთა უმრავლესობას, მოდი ვთქვათ ასე, ყურადღება ესაჭიროება ცოტა სიფრთხილე იმ მხრივ, რომ აქ უკვე ისე მედგრად ვერ იგრძნობენ თავს, როგორც წინა პერიოდში. ენერგოტონუსი თქვენი თანდათან მცირდება. ამიტომ აქ ემოციური არასტაბილურობაც იჩენს თავს და განსაკუთრებით დაბნელების პერიოდში. ამიტომ ტენდენცია კამათისადმი აქ მოემართებს თქვენში, რამაც შეიძლება სირთულეების შექმნას, რომელი ძველმა შეცდომებმა შეიძლება მეტად იჩინონ თავი. ეგ ეს ის პერიოდი, რომელშიც შეიძლება გარკვეული პრობლემების შექმნას ირგვლივყოფ ადამიანებთან ურთიერთობების კუთხით და სამსახურებრივ სფეროშიც კი ყოველ შემთხვევაში სადღაც 12 ივნისამდე მაინც შეიძლება სიტუაცია გარკვეულწილად დაიძაბოს ურთიერთგაგების შემცირების ფონზე. ამიტომ იქნება ზედმეტად ჯიუტი, მოვერდოთ სარკასტულ გამოთქმებს და ზედმეტ პირდაპირობას, ცოტა ავითვისოთ დიპლომატია, ცოტა ფრთხილად გავიაროთ ეს პერიოდი ზედმეტი გადატვირთვების, ზედმეტი კამათის და საქმეების გარჩევის გარეშე. თუ არ გინდათ, რომ აქ რაიმე პრობლემებმა იჩინონ მეტად თავი თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება მშვილდოსნეს ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს მთლიანობაში პერიოდი აქტიურია, კარგია თქვენთვის, ეს ის პერიოდი, რომლის შეუძლია შეიძლება გარკვეულმა სირთულეებმა ჯერ კიდევ იჩინონ თავი, განსაკუთრებით აი დაბნელებების პერიოდში 4, 5, 6 რიცხვებით ხომ ყურადღებას აქ
პარტნიორულ სფეროში შეიძლება გარკვეულმა გაუგებრობებმა ეჩინონ თავი და რთული იქნება კომპრომისის მიღწევა, მაგრამ ეცადეთ მეტი დიპლომატიურობა თავდაჭერა გამოავლინოთ ამ კუთხით, რათა ეს არ აღმოჩნდეს ხელისშემშელი ფაქტორი მთლიანობაში საქმიანი კარგი პერიოდისათვის. Იმიტომ რომ შესაძლებლობები იმისა, რომ აქ უკვე საქმიანი კუთხით თქვენ შეძლეთ პროფესიონალურ განვითარებას, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, გარკვეულ საინტერესო იდეა პროექტების ჩამოყალიბებას ან ჩართვას საინტერესო პროექტებში უცხოელებთან მეტად კონტაქტებზე გასვლას და შემდგომ ეს ტენდენციები აქ არის უდავოდ, ოღონდ საჭიროა იმისთვის, რომ პარტნიორული ურთიერთობაც იყოს სტაბილური, რათა ამ ურთიერთობების დაძაბვამ დისონანსი არ შეიტანოს უკვე შემდგომ აი თქვენ საქმიან შესაძლებლობებსა და ურთიერთობებში. ამ მხრივ ცოტა მეტად ყურადღებით. რაც შეეხება დღის რგას, ეს პერიოდი ვერ ვიტყვი, რომ მაინც გადასწარებია თქვენთვის, იმიტომ რომ ენერგოტონუსი თქვენი მცირდება, შეიძლება გადაიღალოთ, შეიძლება გაცივდეთ და ასე შემდგომ. ცოტა ესეთი პერიოდი, როდესაც შვიდად ვერ იგრძნობ თავს ნამდვილად. უფრო მეტიც ზოგიერთი დაპირება, რომელიც აქ მოდიოდა წინა პერიოდში თქვენს მიმართ და ძველმა შეიძლება ახალშეკრულებებმა ან მოლაპარაკებებმა, რომელიც იყო ძალიან პერსპექტიული და ასე შემდგომ, აი შეიძლება ახლა არ შესრულდეს. ან დაუშვათ მოხდეს აქ რაღაც კორექტირება, ან რაღაცა შეიძლება პარტნიორებმა უარი თქვან დაუშვათ მათ შესრულებაზე. აი ესეთმა მოულოდნელობებმა შეიძლება ეჩინონ თავი. და აქ მოდით დავუშვათ ისიც, რომ თქვენ უკვე აქ უფრო მეტად გაღიზიანებად ხდებით, იმიტომ რომ ენერგოტონუსი რადგან მცირდება, იმუნიტეტიც დაბალია, ეს იწვევს ემოციურ გაღიზიანებას მეტად. ამიტომ იყავით ცოტა მეტად წინდახედული, მეტად ფრთხილი ამ პერიოდში. აქ ძველი კავშირები, მოდით თქვათ ასე და ძველი კონტაქტები შეიძლება იყოს თქვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ახალი კონტაქტები, იმიტომ რომ აი ამ კონტაქტების მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ ასე ვთქვათ იგრძნოთ გარკვეული ცვლილებები, რაც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს შემდგომი თქვენი განვითარებისათვის. ამიტომ მოემზადეთ ცვლილებების დრო გარკვეულწილად მოდის თქვენ ცხოვრებაში და ეს ცვლილებები უკვე თვალსაცემი იქნება საკმაოდ მალე, რამდენიმე კვირაში, მაგრამ აი ეს უკვე პერიოდი არის მოსამზადებელი და ძველმა კავშირებმა და პარტნიორებმა შეიძლება სწორედ ბიძგი მისცენ ამ ცვლილებების დაწყებას თქვენ ცხოვრებაში. Aceea მერწყული ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს საკმაოდ კარგი პერიოდია, დინამიური პერიოდია, ამიტომ აღმატულოს თქვენში ორგანიზმის იმუნიტეტი ხდებით უფრო აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, აგონება მახვილობა მატულობს დაინტერესებას საზოგადოებრივ საქმეებში, ჩართვისა მეტად მოემართებს თქვენში რომანტიკული თავგადასავლებისა და გართობისათვის ასე ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ეს უფრო ხელს უწყობს მეტად საინტერესო თქვენი ორიგინალური ახალი იდეების მეტად ასე ვთქვათ ჩამოყალიბებას, მეტად რეალიზაციას, ურთიერთგაგების დას, როგორც სახლში ასევე სამსახურში, დიპლომატიის გამოვლენას თქვენში, რაც უფრო მეტად პოპულარობას ზრდის და ავტორიტეტს ზრდის საზოგადოებაში. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც ეს პერიოდი საკმაოდ საინტერესო და მეტად კარგია. და ვეცადოთ რომ ეს პერიოდი ამიტომ მეტად აქტიურად გამვლოთ. ნაჩვენებად თევზების ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს მოდით ამუშავოთ, რომ პერიოდი მთლიანობაში კარგია საოჯახო საქმეებისათვის, ან აგარაკზე სამუშაოდ, სარემონტო საქმიანობისათვის, მშენებლობისათვის, ინდივიდუალური საქმიანობისათვის. აი ამ კუთხით ეს პერიოდი უდავოდ ძალიან კარგია და ფრიად საინტერესოა და აღნიშნოთ ისიც, რომ ამასთან ერთად ურთიერთობები ახლობლებთან და უშუალოდ მეგობრებთან საკმაოდ შვიდ ვითარებაში გაივლის, მაგრამ გარკვეულწილად ცოტა მეტი მაინც წინდახედულობა სიფრთხილე მართლ განსაკუთრებით კოლეგებთან მიმართებაში. ზედმეტად საკუთარ თავზე აქ ნუაიღებთ ისეთ დაპირებას, ან ისეთ ვალდებულებას, რომელიც შეიძლება ვერ შეასრულოთ. და ამან შეიძლება შემდგომ დაძაბოს ურთიერთობები. აი ეს არის მთავარი, რაც აქ ამ შემთხვევაში გიშლით ხელს, თუ და ისიც გავეთვალისწინოთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი მაინც კლებულობს უკვე. ამიტომ ზედმეტად გადაეტვირთებით და აქ მოვერიდოთ ასევე ისეთი საქმის შესრულებას, რომელსაც ჭირდება რაღაც სარისკო მოქმედება, რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული მომზადება, ყოველდღიურ საქმეებზე უფრო გადავერთოთ მეტად შვიდად, შემოქმედებითად გავიაროთ ეს პერიოდი, მაშინ ყველაფერი გაცილებით უფრო შვიდად და კარგად წარიმართება. და ახლა მოდით უკვე გადავიდეთ 12 ზოდიაქოს ნიშანი მიმოვიხილეთ, ახლა უკვე მოდით გადავიდეთ ცალკეული დღეების ასტროლოგიურ ტენდენციებზე შემდეგი კვირის განმავლობაში, ანუ 1-7 ივნისის შუალედში. რა გველის რა ტენდენციები ამოსაოდნელი, პირველში დავიწყოთ ხვალინდელი დღე, ასე იგი 1 ივნისი, აქ უნდა ვიყოთ წინ დახედულნი, იმიტომ რომ ამ დღეს დაშვებული შეცდომების შემდგომ საკმაოდ რთული გამოსასწორებელი იქნება. მოიშორეთ ყველაფერი, რაც ხელს გიშლით და არ ჭირდებათ. შეამცირეთ მისაღების სითხის რაოდენობა. საკვებ რაციონში ნუ შეიტანთ ხილს, თავს და სხვა ალერგიის გამოწვევ პროდუქტებს, რაც ასე ვთქვათ ნეგატიურ ზეგავლენის იქნება და ამავდროულად მოდით დავუშვათ, რომ პრესკოლისა მინერალებიდან ჩვენ შეიძლება გამოიყენოთ ხვალ მაგალითად ნეფრიტი, ლაზურიტი,
ჟადეიტი, ასქვები, რომელიც მეტად სასკეთოზე გავლენას მოახდენენ, სხვათა შორის არ იქნება ცუდი ფირუზი და თოფაზი. ამ ქვების გამოყენებაც ასე მეტად მოიზიდავს სასკეთო კოსმურ ენერგიებს და სკოროსულ შესაძლებლობებს თქვენდამი. ფერებიდან კარგი იქნება ტანსაცმელში თუნდაც ცირედვენი შტრიხები, თუ გამოიყენებთ ასეთ ფერებს, როგორც არის ლურჯი, ცისფერი, ბეჟი, მწვანე, ნაცრისფერი, იქნება ურთიერთობრივად კომბინაცია, იქნება ცალ-ცალკესფერები აძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. და აქვე ვამშვიდ ისიც, რომ დავუშვათ ეს ჯანმრთელობის კუთხით მივაქციოთ ყურადღება ისეთ ზონებს, როგორც არის ყელი, როგორც არის ენდოკრინული სისტემა, როგორც არის კანი და როგორც არის თირკმელები. ცხადია, ოპერაციების ჩატარება განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა ამ ორგანოებთან მიმართებაში ყოველ არ იქნება სასურველი. დადებითია ხვალინდელი დღე ვერძის, ტყუპების, მშვილდოსნის და მერწყულის ოდეაქოს ნიშნე დაავადებულთათვის, უფრო რთულია იგი ქალწულთათვის, მორიელთათვის და თევზების ოდეაქოს ნიშნე დაავადებულთათვის, რომელსაც შედებათ ცოტა მეტი ყურადღება სიფრთხილე ხვალინდელი დღის ტენდენციების და ჯანმრთელობის მიმართ. ეს არ ნიშნავს, რომ კიდევ თუ არა ხო რაღაცა უნდა მოხდეს მათ ცხოვრებაში ნეგატიური არა, თავისთავად, მაგრამ ჩვენ სარგებლობ პრინციპით ვინც გაფრთხილებულია, შეიარაღებული, ესე იგი რადგან რაღაც ნეგატიური ტენდენციები არის, ცოტა მეტი ყურადღება საჭიროა ამ ტენდენციების მიმართ. თუმცა ეს არ ნიშნავს, მეორე რომ შეიძლება იყოს მაინდა-მაინც უარყოფითი, იმიტომ რომ არის ძალიან ხშირად შემთხვევები ისეთ, როდესაც უარყოფითი დღეს საკმაოდ კარგი რაღაცეებით წარიმართება. ეს უკვე პირად ჰოროსკოპზეა დამოკიდებული, დღე კი არის უარყოფითი თქვენთვის, მაგრამ თუ პირად ჰოროსკოპში ამ ზონაში თქვენ გაქვთ ძალიან კარგი ასპექტი შექმნილი, ну მაგალითად მზე იუპიტერის ასპექტი 120 გრადუსიან დამოკიდებულებას ქმნის ერთმანეთთან და ამ ზონას ემთხვევა ამ დღეს. ან დაუშვათ ამ მომენტში გადის რომელიმე პლანეტა თქვენს ფარველ ანგელოზს და ფარველ ანგელოზის ძალა გემოტებით, რას უყოლია ეს უფრო სასიკეთო ელფერ შეძენს ასე დღეს. ამიტომ არის ის, რომ ზუსტად ზოგჯერ მეუბნებიან, რომ აი ჩვენ ვამბობთ, რომ აი ნეგატიური დღე და ამ დროს ძალიან კარგად წარიმართა ყველაფერი. ეს უკვე ეს პირად ჰოროსკოპზეა დამოკიდებული, მაგრამ ზოგადად რომ თვითონ დღეს ცოტა ნეგატივი მოაქვთ ამ ნიშნებისთვის ეს კი, თუმცა მეორე შეიძლება დღე პოზიტიური წარმოჩნდეს. აი რამიზების გამო ეს უკვე ჩვენ ავნიშნეთ. რაც შეეხება დარჩენ ნიშნებისთვის, რას უყოლია, რომელიც არ დღე საშუალოა, ანუ ნეიტრალური. რაც შეეხება 2 ივნისს, ეს არის სამშაბათი დღე, აქ პირველ რიგში მოდით მივაქციოთ ყურადღება მმართველობა დაკარგული მთვარის პერიოდს. 14 საათი 41 წუთიდან 20 საათამდე 8 წუთამდე გასტანს იგი. ამ დროს უარყოფითი მთვარის ენერგია ჩვეულებრივზე მეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებს, შეიძლება გახდეს აქ მიზეზი არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა საკითხოს განსაკუთრებულ ყურადღებას ღადიან მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან და მით უმეტეს გეომაგნიტური ესე იგი სამშაბათი 2 რიცხვი, რაც ნიშნავს იმას, რომ აქ ნეგატიური კოსმიური ენერგიები მეტ პრობლემებს უქმნიან ადამიანის გულსიძარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილებისა, უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებების. ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია, რას ვაკეთებთ, ვიყენებთ წამლების პროფილაქტიკას, თუ არტერიულ წნევასთან დაკავშირებული პრობლემები იჩენს თავს და მეტად ვისვენებთ შეძლების და გვარა. და ამავდროულად 2-ში ანუ სამშაბათს აქ გაშმაგებულად ნუეცდებით თქვენი სიმართლის დამტკიცებას, რაც არ უნდა დაგიჟდეთ. ეს გახდება მხოლოდ უსიამოვნებების და საფოსტო რეაქციების ფაქტორი. მოერდეთ ზედმეტ აქტიურობას საერთოდ. ძალიან კარგია საქველმოქმედო საქმიანობისათვის, შემოქმედებითი მუშაობისათვის, მოერდეთ მაქსიმალურად უარყოფითი ემოციების გამოვლენას. კარგია მაგალითად სამშაბათის სამკურნალო სცენარების დარგვისა და მოკრეფისათვის, ოთახის სცენარების მორწყვისათვის და ამავდროულად მოერდეთ სამშაბათს გამხმარე ტოტების შეჭრას. ეს გავითვალისწინოთ. რაც შეეხება მინერალებს, კარგია აქ ნეფრიტის, ლაზურიტის, ჟადეიტის, ოპალის და თოფაზის გამოყენება, რომლებიც უფრო მეტად სასიკეთო კოსმურ ენერგიებს მათი გამოყენების შემთხვევაში მოიზიდავენ თქვენდამი, ხოლო ფერებიდან ისევ ლურჯი, ცისფერი, ბეჟი, საღამოს კი უფრო მეტად წითელი და შავი ფერები გაგაძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. და უშუალოდ ასევე ისიც, რომ ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას კარგია მაგალითად იგივე სამშაბათს 2-ში ექიმებთან კონსულტაცია და მკურნალობის დაწყება ამ ხრივაც კარგია. და რაც შეეხება ჯანმრთელობას, აქ სუსტდება ენდოკრინული სისტემა, ასევე ყელისარე, შარსასქესო, რეპროდუქტიული სისტემები და თირკმელების ზონა. ამიტომ ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოებთან მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა სამშაბათს არ იქნება სასურველი. დადებითია ეს დღე ლომის და სასწორის ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულთათვის და დაძაბულია იგი კუროს, კერჩხების და
დღის გაზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება ესაჭიროებათ საკუთარი ჯანმრთელობის და დღისკვა ნეგატიური გამოვლენების მიმართ. Დაჭირება 4 შაბათ დღეს ისიც გეომაგიტური, ანუ 3 რიცხვი ივნისის და 4 შაბათი გეომაგიტური, არც ნიშნავს იმას, რომ ისე მეტი პრობლემები შეიძლება შეექმნას ადამიანის გულსიძარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც იწვევს ცოტა მეტ ყურადღებას და ისევ აქ წნევასთან დაკავშირებული პრობლემა თუ შეექმნა, გამოიყენეთ სამრის პროფილაქტიკა და შეგლების დაგვარად მეტად დაისვენეთ. 3-ში ძალისმიერი მეთოდებით პრობლემებს გადაწყვიტავთ და საერთოდ ჩქარავთ. სამაგეროდ კარგია ეს დღე რეცხვისათვის, ავტომანქანის ყიდვა-გაყიდვისათვის, დაკარგული ნივთების საფოვნელად, თვითშემეცნებისათვის, საკუთარი კომპეტენტურობის გამოსავლენად, გეგმების დასახვისათვის და აუშვით რომ მინერალებიდან პირველ რიგში პრიორიტეტი მივცეთ ოპალის, თოფაზის, ობსიდიანის, მარგალიტის და ონიქსის ქვათა გამოყენებას და არებას, რომელიც მეტად მოიზდავენ საკეთოკოსმურ ენერგიებს თქვენდამი, ფერებიდან წითელი, შავი, ყვითელი, ლურჯი, ცისფერი ფერები, ტონები გნებავთ თუმრიოთ კომბინაცია გნებავთ ცალ-ცალკე თანცალ-ცმელში, ეს ფერები მეტად გაძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარფს. თუმცა რასაკვირველია, ეს არის მხოლოდ რეკომენდაცია, ეს არის შეზოგინდა თუ არა ეს ფერები უნდა ატაროთ, არა. თქვენ რაც რის ხასიათზეც ხართ, ის უნდა ჩაიცვათ და გამოიყენოთ ის ფერი, მაგრამ რეკომენდაცია ასტროლოგიური არის იმისა, რომ ეს ფერები ამ დღეებში მეტად აძლიერებენ შარფს და მიზიდულობას. თუმცა ყველაფერი რასაკვირველია ინდივიდუალური ამავდროულად. დაუშვათ ისიც, რომ ჯანმრთელობის პროექციიდან სუსტება, შარსასკესო, რეპროდუქტიული სისტემა, ხვირის ზონა, ოპერაციების ჩატარება მორგანების მიმართებაში არ იქნება სასურველი. დაუშვათ, რომ ასევე როგორც 4 შაბათს, ასევე 5 შაბათს, 3-ში და 4-ში არ არის სასურველი აბორტის გაკეთება. ეს დღეები მაინც არ არის სასურველი სექსუალური კონტაქტებისათვის და ახლა პარადოქსულ სიტუაციას გეტყვით, აგიხსნით, რასთან არის ეს დაკავშირებული, რომ ზოგი იბნება ამისგან. და რომ თქვენ წაიკითხავთ კიდეც პროგნოზებშიც არის ეს, რომ აი მაშინ როცა მთვარე გადის მორიელის ზოდიაქოს ნიშანს და 3-ში და 4-ში კი გადის სწორედ მორიელის ზოდიაქოს ნიშანს, ძლიერდება ადამიანში სექსუალური ენერგია. კი ბატონო, უდავოდ ეს არის, ამაზე არ უდავობთ, მაგრამ საქმე იმაში, რომ ეს დღეებში აღმოსავლური სიფრნის ქვეყნებში და ბევრ ქვეყანაში იკეტებოდა საროსკიპოები. რატო? იმიტომ რომ ადამიანმა უკვე იცოდა დაკვირვების შედეგად, მრავალსაუკუნოვანი დაკვირვების შედეგად, რომ აი ეს დღეებში ძლიერდება სექსუალური ენერგია, რომელიც ხშირად გადადის აგრესიაში და ეს შეიძლება გახდეს მერე კონფლიქტის და ცემის ერთ-ერთი ფაქტორი, ან შეიძლება მოხდეს წმინდა მიუხედავად მაღალი ესეთი სექსუალური პოტენციალის და შეიძლება მოხდეს რო იტყვიან აი სექსუალური სტილის პრობლემები. დაუშვათ უცებ არ იყოს ერექცია, ან რაღაც ამდაგვარი, ან გადატვირთვა, რაღაცა ისეთი, რაც ყოველთვის დისონანსის შემომტანია, მოდი თქვათ ასე ესე დროს. ამიტომ ეს მრავალსაუკუნოვანი დაკვირვების შედეგად არის და უკვე იციან, რომ აი აქ ამ დღეებში მათ შორის მინაგიდათ, რომ ვენერიული დაავადებების ყველაზე მაღალი ალბათობებია ტრადიციულად. და აქედან გამომდინარე, ტრადიციულად ეს ორი დღე იგრძალებოდა ინტიმური კონტაქტებისათვის, მიუხედავად ვიმეორებ მაღალი სექსუალური პოტენციალის, რომელიც ამ დროს მადლობს. აი ეს არის სწორედ ამასთან დაკავშირებული. დამოითამაშოთ ასევე, რომ 3 რიცხვი, ანუ 4 შაბათი დღე კარგია ისეთ ნიშნებისთვის, როგორც არის ქალწული და მორიელი და ცოტა დაძაბულია იგი ვერძის, ტყუპების, მშვილდოსნის და მერწყულის ზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც ცოტა მეტი ყურადღება მართებთ საკუთარი ჯანმრთელობის და დღისკვა ნეგატიური გამოვლენების მიმართ. 5 შაბათი, ეს უკვე 4 ივნისია, ეს არის უკვე წინა დღე, მოდი თქვათ ასე მთვარის დაბნელებისა და ამიტომ ეს დღე უკვე უთხოვს მეტ ყურადღებას, ესე იგი დაბნელების წინა დღე ითხოვს მეტ სიფრთხილეს წინდახედულობას აქ გახსოვდეთ რომ ტრავმულ ავარიული ტენდენციების ალბათობა უკვე მეტად მოიმატებს. ახლა მოდით ეს ვთქვათ. ამასთან დაკავშირებით არის კითხვები ესეთი ხშირი, მაგალითად თქვენ რომ მოусმინოთ ახლა ზოგიერთ სხვა ასტროლოგს, მათ შორის რუს ასტროლოგს, ამერიკელებს და შენგო, იქ მოისმენთ რომ ისინი გვეუბნებიან რომ დაბნელება როცა არის ერთი კვირით ადრე იწყება უკვე ეს დაბნელება. ესე იგი ჩემ კარგებო ახლა მე არის პრეტენზია ჩემთან და რატო ამბობ მე დაუშვათ წინა დღეს და არაერთი კვირას. ესენი ამბობენ ერთი კვირას. ახლა თქვენ წარმოედგინეთ, გასაგებია რომ დაბნელების შლეიფი იწყებს ამოქმედებას ერთი კვირით ადრე და მერე გადადის შემდეგ მთელ კვირაზე. თქვენ შეგიძლიათ წარმოედგინოთ ეს რას ნიშნავს. 14 დღეს ეგ ჩვენ ვიყოფებით დაბნელების შლეიფის წინაშე, ხო? და როცა დაბნელების დერეფნები გვაქვს, ესე იგი ჩვენ ფაქტობრივად თვეზე მეტი, თვე ყოველ შემთხვევაში სულ დაბნელების ზონაში ვარ და მაშინ არაფერი არ უნდა გავაკეთოთ და აღარ გავიძრეთ, ხო? ამიტომ და სულ უნდა ვიყოთ ფრთხილად ერთი თვე. ხო, ეს მინდა გითხრათ ფსიქოლოგიურადაც არ არის გამართლებული და არანაირად და ისედაც მე ვთვლი რომ რასაკვირველია ზეგავლენა დაბნელებას ძალიან ძლიერი აქვს,
მაგრამ ეს მისი შლეიფი კი ერთი კვირით ადრე კი იწყება, მაგრამ ყველაზე მეტად როდის აღწევს პიკს. აი ამაზე ვამახვილებ თქვენს ყურადღებას. საერთოდ არის ესეთი ინფორმაციაც, რომ მუდამ მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება უკვე ერთი კვირით ადრე კი არა, ну განსაკუთრებული იდეალურია ერთი კვირით ადრე. მაგრამ მაშინ არ უნდა ვაკეთოთ ორი კვირა, უნდა ასე ვთქვათ გაჩქირებულები ვიყოთ. ამიტომ არის კიდე სხვა სკოლები ასტროლოგიური, რომელიც გვეუბნებიან 3 დღით ადრე. და შემდგომ უკვე 1-2 დღე დაბნელების შემდეგ. აკაც კაი 1-5-6 დღე მაინც გამოგვდის დაბნელების, ხო? ამიტომ მე ჩემი დაკვირვებიდან, პრაქტიკიდან გამომდინარე ვამბობ, რომ კი 3 დღით ადრე უკვე იწყებს შეგრძნებას განსაკუთრებით ემოციური მგზნობიარე ადამიანი, მაგრამ მოდით ესე რო არ ვიყოთ თლად მონობაში ამ დაბნელებისა, გავითვალისწინოთ ერთი რამ, ყველაზე მნიშვნელოვანი არის დაბნელების წინა დღე, თვითონ დაბნელება და შემდგომი დღე. აი ეს 3 დღე ავიღოთ სულ მთლიანად. ამიტომ 4-5-6 აი ეს დღეები უნდა იყოთ განსაკუთრებით ყურადღებით. არ გვინდა ეს დაბნელების წინა დღე, დაბნელების ერთი კვირით ადრე, მაშინ ასე იგი იმხელა დრო გამოგვივა ჩვენ უქმი და ასე თქვა ზოგიერთი ადამიანი პანიკაში იქნება მთელი ამ დროის განმავლობაში, ეს ძალიან სერიოზულ ფსიქოლოგიურ პრობლემებს და სხვა სახის პრობლემებს გამოიწვევს, ამიტომ მე მიმაჩნია, რომ არა ის აუცილებელი ამ შემთხვევაში ამ დოგმის დაცვა და საჭიროა ცოტა უფრო ასე თქვა სხვა ტაქტიკის გამორჩევა. ვთქვათ ასე 3 დღით ადრე ამას გზნობენ ისეთი ნიშნები როგორც არიან ზე ემოციურები არის კირჩხიბი არის თევზები ისინი გზნობენ აშკარად რომ უკვე რაღაც დისკომფორტი აქვთ მათ არის მაგრამ სხვა ნიშნები დაუშვათ გეოთხისკა დაუშვათ მორიელი ისინი 3 დღით ადრე ამას ნაკლებად გზნობენ თითქმის ვერ გზნობენ ამიტომ ვამბობ მთლიანობაში მოითა ასე ვთქვათ დაბნელების დღე დაბნელების წინა დღე დაბნელების შემდეგი დღე აი ეს დღეები ცოტა ფრთხილად წინდახედულად გავატაროთ დანარჩენი დღეები ჩვეულებრივად ეს უბრალოდ ჩემი დაკვირვების შედეგად მიღებული ასეთი დასკვნა. ამიტომ 4-ში ცოტა მეტი ყურადღება უკვე დაბნელების წინა პერიოდში ტრაუმატული ტენდენციები მოიმატებენ. მოერდეთ უკვე 5-შაბათს ან 4-ში ახალი საქმის დაწყებას, მგზავრობას, ადგილსამყოფელის მათ შორის ბინის შეცვლას, აქ უკვე მოერდოთ ცესხის აღებას, აბორტის გაკეთებას, აქ არ აყვეთ უკვე ცდუნებებს, იმიტომ ტენდენციები მატლობს, აქ არ ვარგა თმის შეჭრა, ქიმიური დახვევა და ასე შემდგომ ყოველივე ფრიად ნეგატიურ ელფერს შეიძენს შემდგომ. დაუშვათ ისიც რომ ამ პერიოდში შეიძლება მაგალითად ისეთ მინერალების გამოყენება როგორც არის ოპალი, თოფაზი, ფირუზი, ქრიზოპრაზი, იასპი, აი ესები მეტად მოიზიდავენ აქ სასკეთო კოსმურ ენერგიებს, ხოლო ფერებიდან მაგალითად წითელი, ყვითელი, ლურჯი, ცისფერი, მწვანე ფერები ტონები გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარმს. რაც შეეხება ჯანმრთელობას, პირველ რიგში მოდით ავუშვათ, რომ აქ სუსტება, შარსასკესო რეპროდუქტიული სისტემა, ღვიძლი, ნაღლის ბუშტი. და ამიტომ ოპერაციების ჩატარება აქ ამ ორგანოებთან ერთობაში მithumetes არ იქნება სასურველი. პოზიტიური აზრდე კუროს, კერჩხების, თხისკას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის უფრო დაძაბულია ლომთათვის და სასტორთათვის, რომელსაც ცოტა მეტი სიფრთხილე წინდახედულობა მართებთ ამ ნეგატიური დღის მიმართ. დარჩენებისთვის დღე ნეიტრალურია. რაც შეეხება 5 რიცხვს, 5 რიცხვი ეს არის ივნისისა პარასკევი. აქ ჩვენ გვაქვს სწორედ ეს ყველაზე რთული დღე, სავსე მთვარეობა 23 საათზე და 14 წუთზე აქ პიკი გვაქვს ამისა და მთვარის დაბნელება ამდროულად 23 საათზე და 26 წუთზე გვაქვს ჩვენ პიკი მთვარის დაბნელებისა. ნუ პატარა განსხვავება ახლა მათ შორის 23 საათზე 14 წუთზე სავსე მთვარეობა და 23 საათზე 26 წუთზე უკვე მთვარის დაბნელება. შესაბამისად დღე აქედან გამომდინარე გეომაგნიტურია, რთულია, ეს ნიშნავს იმას, რომ ტრაუმატული ტენდენციები, კონფლიქტური ენერგოველი მატლობს. დღის და მთვარის დაპირისპირება ტყუპების და ზოდიაქურ ღერძზე მეტად განაპირობებს ადამიანებში აგრესიის, დეპრესიის გამოვლენას, მეტად ცდუნებებს, შეცდომებს, ჯანმრთელობის გაუარესებას. აქ მთვარისა და დაღმოვალი კვანძის ადგილმდებარეობა მშვილდოსნის ზოდიაქოში მეტად დაუდებს სათავეს ავტორიტეტების კრიზისის დაწყებას. ანუ მოდით ავუშვით, რომ აწი უკვე ამ პერიოდიდან შეუძლებელი იქნება მხოლოდ იდეოლოგიურ და რელიგიურ დოგმებზე დაყრდნობა. ამავდროულად არსებული სისტემა ეცდება შეინარჩუნოს არსებული პრივილეგიები, იდეოლოგიები, თუმცა სრულებების პროცესი უკვე 5 რიცხვიდან ჩართულია. აქედან გამომდინარე ფუჭი ავტორიტეტების დრო, თქვათ, ჩაბარდება ისტორიას. ეს უკვე ვერ იმუშავებს და აქედან გამომდინარე ინდივიდუალიზმის, ავტორიტარიზმის კულტი კარგავს ძალას.
კოლექტიური თანასწორუფლებიანობა გამოდის უკვე წინა პლანზე, ეს იქნება საწყისი შემდგომი განვითარებისა და წარმატებისა, როგორც ქვეყანაში, ასევე ცალკეულ ადამიანებს შორის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მოვლენა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ავტორიტეტების და ესე ვთქვათ, ავტორიტარული კულტის პერიოდი 5 რიცხვიდან ბარდება ისტორიას, უფრო მეტად კოლექტიური თანასწორუფლებიანობის თანამშრომლობის პრინციპი წამოიწევს წინა პლანზე. აი ეს ტენდენციები იდეოლოგიაში, ნებისმიერ თითოეულ ჩვენთაგან ცხოვრებაში აქ მეტად იჩენენ თავს, ამიტომ 5 რიცხვი ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. ვეცადოთ რომ 5-ში არანაირი ოპერაციები არ ჩავატაროთ, იმიტომ რომ დღე არ ვარ საერთოდ ოპერაციებისთვის, თორსა ჩვენ გვაქვს სავსე მთვარის დაბნელება, მაგრამ განსაკუთრებული შემთხვევების გარდა თავისთავად, ხო? აკონტროლეთ ამ პერიოდში თქვენი ემოციები, სპონტანურ გადაწყვეტილებებს 5-ში ნუ მიიღებთ, მაღალი აქ პროვოკაციების ალბათობა და ამ ხრივაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით. და ნუ აუშვოთ ისიც რომ ეს სწორედ ცოტა რთული დღე გავიაროთ ფრთხილად, წინდახედულად, მეტი მოთმენებით, თავდაჭერით, არავითარი საქმეების გარჩევა აქვს, არავითარი ასე ვთქვათ სარკასტული გამოთქმები და ასე შემდგომ. აი ამაზე იქნება დამოკიდებული შემდგომ დაუშვათ თვარის დაბნელებამდე, როგორც გასტანს თქვენი პერიოდი. და ამიტომ რაც უფრო შვიდად გავავლით ამ პერიოდს, მით უფრო მეტად წარმატებული იქნებით. დაჩერება 6 რიცხვს, 6 ივნისი ეს არის შაბათი დღე, აკითხავს ყურადღებას მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი დილის 8 საათიდან 23 საათამდე 45 წუთამდე გასტანს იგი. ამ დროს ვარყოფით მთვარის ენერგია მეტად ადუნებს ისევ აქ ადამიანებში, თქვათ გულსეზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას და შეიძლება გახდეს ისევ მიზეზი თავის ტკივილების უგუნებობის ამ შემთხვევაში კვლავ ყურადღება გქონდეთ დაკონტროლეთ თქვენი არტერიული წნევა, თუ საჭიროა გამოიყენეთ წამლის პროფილაქტიკა და შეიძლება ის ზოგადად მეთოდი დაისვენეთ და თან გეომაგნიტური ტენდენციების ალბათობაც აქ მაღალია. და რასაკვირველია, წინადღის მთვარის დაბნელების შემდგომ 6 რიცხვის გარკვეული მძიმე ენერგეტიკული დღის შემცველია. ამიტომ მეტი სიფრთხილე გმართებთ 6-შიც, შაბათს, ანუ შეცდომების, აი ამ შაბათს დაშვებული შეცდომების გამოსწორება შემდგომ საკმაოდ რთული იქნება. და ნუ ეცდებით შაბათს პრობლემების გადაწყვეტას ძალისმიერი მეთოდებით. ეს გახდება სერიოზული უსიამოვნების ფაქტორი. აკონტროლეთ ხასიათში მეტად ემოცია, აგრესია, სარკასტული გამოთქმები, სულსტრაფობა, ეგოიზმი ხასიათში, ნუ აყოლებით აქ დეპრესიულ და მაცნებელ ტენდენციებს. მოერდეთ ახალი საქმის დაწყებას და მშვიდობიანი გადაწყვეტილების მიღებას, ასევე სარისკო მოქმედებებს. და ამოშოთ რომ მინერალებიდან კარგი იქნება შაბათს ფირუზის, სარდიონის, ლაზურიტის, საფირონის, იაგუნდის ქვების გამოყენება. ტანსაცმელი შეიძლება შევიტანოთ წითელი, ყვითელი, იისფერი, ლურჯი და ცისფერი ფერები ტონები, ესენი გააძლიერებენ თქვენს მიზიდულობას და შარფს. და ამოშოთ რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტება ღვიძლი, ნაღლის ბუშტი, საზარდული მენჯბარძახის ძვალი. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში არ იქნება სასურველი. პოზიტიურია შაბათი ლომის, სასტორის და მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანთათვის, დაძაბულია კუროს, კერჩქების, თხისკას და თევზებისათვის. და არჩენებისთვის, ასე ვთქვათ, დღე საშუალოა, შეიძლება ესე ვთქვათ. და რაც შეეხება კვირა დღეს, აქ 7-ში, პირველ რიგში მეტად დაისვენეთ ახლობელთა გარემოცვაში, თუმცა ტურისტული ლაშქრობების თუ ესე შესაძლებლობა გეკნათ, ნამდვილად არ იქნება ცუდი. ეს შეუწყობს სულიერი სიფშვიდის შენარჩუნებას. აქ შეიძლება გეგმების და ფინანსური, ასე ვთქვათ, თქვენი პროექტების დაგეგმარება, თანმიმდევრულად იმოქმედეთ. და აქ შეიძლება მრავალწლიანი ყვავილოვანი მცენარეების გადარგვა. აქ აღნიშნოთ, რომ მინერალებიდან გამოიყენოთ ონიქსი, ქრიზოპრაზი, მალაქიტი, აკატი, ოპალი და რაუხტოპაზი, ხოლო ფერებიდან ყავისფერი, კრემისფერი, მწვანე, ნაცრისფერი, ლურჯი გააძლიერებენ თქვენ მიზიდულობას და შარმს. შემდეგ კვირა ძალიან კარგია მავნეჩვევებისგან განთავისუფლებისათვის, ეს განსაკუთრებით ეხება თამბაქოს წვევლებს. და ჯანმრთელობის პროექციიდან სუსტება ძვლოვანი სისტემა, ხერხემალი, სახსრები, მუხლები, კანის არე და კბილები. სიმძიმეებს ნუ აწევთ. პოზიტიურია კვირა დღე ქალწულის და მორიელის ზოდიაქოს ნიშანთათვის, დაძაბულია ვერძის, ტყუპების და მერწყულის ზოდიაქოს ნიშანთათვის. რაც შეეხება ახლა უკვე თქვათ ანგელოზის საათს, მოდით ავუშვით რომ ანგელოზის საათის დრო ჩვენ გვაქვს ამ კვირის განმავლობაში. ესე იგი დღეს 17 საათიდან 20 წუთიდან 18 საათამდე 12 წუთამდე ამ პერიოდში თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს ფარველ ანგელოზს დაუშვათ თხოვნით, რა გინდათ დაუშვით რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, თუ ხა რამდენად მიიღებს ფარველ ანგელოზს და ანგელოზთა სისტემა ამ თქვენს თხოვნას, ეს უკვე დამოკიდებულია თქვენს კარმაზე, თქვენს წინამოქმედებებზე და ასე შემდგომ. ან რაიმე კარგი საქმე შეგიძლიათ ამ პერიოდში შეასრულოთ და იქნებთ ასევე ფარველ ანგელოზის დახმარებას.
ხვალ პირველში ეს დრო ჩვენ გვაქვს 17 საათიდან 16 წუთიდან 18 საათამდე 8 წუთამდე, შემდგომ ანგელოზის საათი 2-ში 2 ივნის, ანუ სამშაბათს 17 საათზე დაიწყება 12 წუთზე და გასტანს 18 საათამდე და 4 წუთამდე. 3 ივნის 4 შაბათს 17 საათიდან 8 წუთიდან 17 საათამდე და 59 წუთამდე. 4 ივნის 5 შაბათს ანგელოზის საათი დაიწყება 17 საათიდან 4 წუთიდან 17 საათამდე 56 წუთამდე. 5-ში 17 საათიდან 17 საათამდე 51 წუთამდე. ძალიან კარგი იქნება 5-ში თუ ჩვენ სანთელს დავონთებთ, საკმევოს მოვატარებთ საკუთარ სახლში, ლოცვას ჩავატარებთ, იმიტომ რომ მოდის 5-ში უკვე გვიან საღამოს 11 საათის მერე უკვე მოდის მთვარის დაბნელება და თქვათ სავსემთვარეობა მძიმე ენერგიების, სატანური ენერგიების დრო. ამიტომ კარგი იქნება თუ იქამდე აი ამ დროს 17 საათიდან 17 საათამდე 51 წუთამდე ჩვენ ჩავატარებთ ამ რიტუალებს, ლოცვას და ასე შემდგომ, რათა ამით ასე ვთქვათ გარკვეული შექმნათ პოზიტიური აურა და დაცვა საკუთარ სახლში იმ ნეგატიურ ენერგიებისგან, რომელიც რამდენიმე საათის შემდგომ შემოვა დედამიწაზე. 6 რიცხვი ივნისის აქ ჩვენ შაბათს 16 საათიდან 56 წუთიდან გვეწყება, 17 საათამდე 47 წუთამდე გასტანს და 7-ში 16 საათიდან 52 წუთიდან 17 საათამდე 53 წუთამდე გასტანს ანგელოზის საათი. და ეხლა მოდით დავუშვით, რადგან ჩვენ ესე იგი აქ ვახსენეთ ესე იგი ეს დაბნელებები, ვისაუბროთ მათზე. პირველ რიგში მოდით დავუშვით, რომ რასაკვირველია ეს მთვარის დაბნელება ითხოვს ყურადღებას, თუმცა შედარებით იგი მაინც სუსტია. ამაზე უფრო ძლიერი მთვარის დაბნელებებიც ყოფილა. დაიფარება მთვარის მხოლოდ მცირე ნაწილი, ამიტომ მისი დანახვა შეუერთებული თვალით საკმაოდ რთული იქნება. ყველაზე მეტად ამ დაბნელების გავლენას შეეგრძნობენ ზოდიაქოს მუტაბილური ნიშნები, ანუ ტყუპები, ქალწულები, მშვილდოსნები და თევზები, მათ მართებთ ცოტა მეტი ყურადღება, განსაკუთრებით თუ ისინი არიან თავისი ზოდიაქოს შუა პერიოდში დაბადებულები. ამიტომ ცოტა მეტი ყურადღება მართებთ მათ საკუთარი ემოციების, გონება-განწყობის მიმართ და აქვე აღნიშნოთ, რომ გარდა ამისა, ესე იგი იგრძნობენ ის ადამიანებს, ვინც პირად ნათაურ რუქაზეც ამ ნიშნებში განთავსებული მნიშვნელოვანი წერტილები ამ პლანეტები გააჩნიათ. აი ისეთი ადამიანებს, დავუშვათ, თქვენ ხართ შეიძლება ლომის ზოდიაქო, მაგრამ ქალწულში გაქვთ რომელიღაც მერკური პლანეტა, ვენერა და ასე შემდგომ, აი ესეც მოგცემთ გარკვეული უფრო მეტად შეგრძნების უნარს. მიუხედავად იმისა, რომ დაბნელების დღე თავისთავად ემოციური და დაძაბულია, შესაძლოა ამ დღეს არაფერი მნიშვნელოვანი არ მოხდეს, რადგან მის ეს გავლენა მოქმედებს უახლოეს 6 თვეზე და სწორედ ამ პერიოდში შემოსაუდნელი ცვლილებებიცაც და გარდაქმნებიც. ასტროლოგიაში მთვარის დაბნელებები წარმოადგენს იმ მოვლენების კულმინაციას და დასასრულს, რომლებიც ადრე იყო დაწყებული. კონკრეტულად ეს დაბნელება საკმაოდ ემოციური გამოდგება, რადგან მთვარესთან ერთად გააქტიურდება პლანეტების ვენერასა და მარსის ენერგიას და გააქტიურებს ურთიერთობების თემას. სწორედ ამ დაბნელების გავლენით შესაძლოა დასრულდეს ან გაწყდეს არაფრის მომტანი კავშირები, ან პირიქით ძალზე დადებითად აისახოს ეს არსებულ ურთიერთობაზე. მეტად გაძლიერდეს, გახდეს მეტად რომანტიკული ან დასრულდეს ქორწინებით. მაგრამ გასათვალისწინებელია ეს გარემოებაც, რომ მარსსა და ვენერას ასპექტები აქ ამ პერიოდში დაძაბულია დაბნელების დროს, რაც აუცილებლად საჭიროებს მეტ დაკვირვებას, მოთმინებას, სიფრთხილეს, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ კავშირი ნაკლებ ჰარმონიულია. მაგრამ იგი ძალიან ძვირფასია და გსურთ ამ ურთიერთობების შენარჩუნება. მთვარე ასტროლოგიაში უკავშირდება ემოციებსა და ქვეცნობიერ სამყაროს, ამიტომ ამ პერიოდში ბევრი ადამიანი არაკომფორტულად გრძნობს თავს. მეორე მხრივ მძაფრდება ინტუიცია, რის დახმარებითაც უფრო ადვილია სასკოლო საქორწინო ურთიერთობებში არსებული პრობლემების დინამიკაში დანახვა. საკუთარი ნეგატიური გრძნობების გაცნობიერება და სირთულეების მეტად გადალახვა. ამგვარად მთვარის დაბნელება ერთგვარი გადახალისების მექანიზმია, რომელიც გვეხმარება წარსულის ნეგატიური ემოციებისაგან განთავისუფლებაში. და მოდით აღნიშნოთ ასევე ისიც, რომ აქ ჩვენ გვაქვს რეტროგრადული ვენერა, რომელიც მიუთითებს, ანუ უკან მოძრავი ვენერა, რომელიც მიუთითებს ამავდროულად ძველი სასწავლო პარტნიორების გამოჩენის შესაძლებლობაზე. რის შედეგად შესაძლოა ცოტა ხნით განაახლოთ ძველი კავშირი და თავიდან გაიაროთ ის გზა და ემოციები, რომლებიც ადრე განიცადეთ. მიუხედავად ამისა არ არის გამორიცხული სრულიად ახალი ნაცნობობა და ახალი ურთიერთობებიც. ზოგმა შესაძლოა იპოვოს თავისი მეორე ნახევარი, თუ ესეთი შეხვედრა შედგა. შესაძლოა გაგიჩნდათ შეგრძნება, რომ ეს შეხვედრა გარდაუვალი იყო, რომ ეს ადამიანი ღმერთმა გამოგიგზავნათ, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ზედა მთვარე დაძაბულ ასპექტს ქმნის პლანეტა ნეპტუნთანაც, რაც გააძლიერებს ილუზიებს. ამიტომ შესაძლოა ყველაფერი ისე კარგად არ განვითარდეს, როგორც ერთის შეხედვით ეს ჩანდა. მაღალი იქნება გაურკვევლობის ალბათობაც, ამიტომ არავინ არ უნდა დაკარგოს რეალობის აღქმის უნარი და არ უნდა აყვეს ზედმეტოცნებებსა და ფუჭ ილუზიებს.
და აღნიშნოთ, რომ რაც შეეხება თვითონ თვარის დაბნელების დღეებს, ეს კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, არის 4, 5, 6 ივნისი. სასურველია იყო 7 ვითარებაში გაატაროთ ეს დღეები და მიხედვით ჩვეულ ყოველდღიურ საქმეებს. არაფერი ახალი აქ არ დაიწყოთ, არ დანიშნოთ მნიშვნელოვანი შეხვედრები, მოლაპარაკებები, არ შეეძინოთ ზვირადღირებული ნივთები, არსად არ გაემგზავროთ, გაღიზიანება და ემოციურობა შეიძლება დაძლევთ ვარჯიშით, ლოცვით, მედიტაციით, ცეკვით. კარგი იქნება თუ ამ დინამიურ ენერგიას დახარჯებთ რაიმე უკვე დაწყებული საქმის შესრულებაზე, შემოქმედებაზე, თქვენთვის ძვირფას ადამიანებთან ურთიერთობებში ჰარმონიის შესანარჩუნებლად ეცადეთ იყოთ მეტად მოქნილი, დიპლომატიური და არ თქვათ უარი, თუნდაც რაღაც დროებით, თუნდაც ცირეოდენ დათმობებზე. აი ეს გავეთვალისწინოთ ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამის გათვალისწინება. რადგან წინ ჩვენ გველი სწორედ ეს მნიშვნელოვანი პერიოდი თვარის და ასე ვთქვათ მზის და ასე ვთქვათ დაძაბული ასპექტი, რომელიც ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას თვარის დაბნელებისას, ამიტომ 4, 5, 6 და აქედან 5 რიცხვი განსაკუთრებით ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას თითოეულ ჩვენთაგანისაგან. აქ ამიტომ ვეცადოთ რომ თხილად გავიაროთ ეს პერიოდი სერიოზული რაღაც კონფლიქტების, დანაკარგების, ტრავმების, ავარიების გარეშე. რისი ალბათობა და არა ხასუსვა აუცილებლობა ამ დღეებში ტრადიციულად მაღალია. და ეხლა მოდით დავუშვათ ისიც რომ ფაქტობრივად ჩვენი საეთერო დრო ამით იწურება, მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ესე იგი გაყიდვაშია ჟურნალი ჰოროსკოპი და აქვე შიგნით თქვენ ნახავთ ახლა ზოგიერთი ადამიანი მინდა გითხრათ, რომ ეძებს, აი დავუშვათ იგივე სამედიცინო თუნდაც ასტროლოგიურ კალენდარს ცალკე ესე გაყიდვაში ეს კალენდრები არა, ეს ყველა ეს კალენდრები დევს ამ ჟურნალში, რომელსაც ეწოდება ჟურნალი ჰოროსკოპი და აქ არის ინფორმაცია ასევე საზღვაო პოლიტიკური პროგნოზის შესახებ, დედამიწის გეომანტრიის შესახებ, თვარის რეკომენდაციები და შემდგომ და ყველა ეს კალენდრები, ყველა ეს წიგნები ასტროლოგიური, რომელიც ჩვენ გამოშვებული გვაქვს, თქვენ შეგიძლიათ შეეძინოთ სხვადასხვა ჯიხურებში, პრესის ჯიხურებში, მათ შორის დაუშვათ იგივე ბუკიას ბახტთან მდებარე თბილისის საბურთალოზე, იგივე პეკინის და ბახტრიონის კვეთაზეა იგი ჯიხურში, სადაც ტრადიციულად განვეიყიდება ასტროლოგიური ლიტერატურა და იყოთ ამ თქვენ გაფრთხილებული შეარაღებული. ხვალ-დილით რას გვევლია ჩვენ ასწავლო-დასწავალი გაზეთი და ჟურნალი თბილისელები მოგაწვდიან ახალ ინფორმაციას ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ დილის იმედის დილაში ასევე მიხეილავთ 900 აკლია დაახლოებით 15 წუთი და ყოველ დილით რაც ყველა მეხსენებათ რადიო ფორტუნა ასევე გვიგზავნის ჩვენ გვაძლევს ჩემი გახმიანობით იმ დღის ასტროლოგიურ პროგნოზს ამით იქნებით გაფრთხილებული შეარაღებული და რაც ყველა ხვალ დილით 11 საათზე ამ გადაცემას თქვენ განმეორებით ნახავთ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში. ვინც არ ნახა წინა პარასკევის გადაცემა, როცა ჩვენ ყავდა სტუმრად პროგრამაში ჰოროსკოპი ძალიან საინტერესო, ვთქვათ, ქირომანტიის და ტაროს ოსტატი, ქალბატონი ქეთევან ჯანდიერი, კარგი იქნება თუ გადაახვევთ, ნახავთ, საინტერესო იყო მე მგონი ეს ინფორმაცია. შემდეგ პარასკევს ჩვენ უკვე შევხვდებით თეთრ-თეთრ და ჩვენ გვექნება ცალკე ინფორმაცია, ესე იგი მე და თქვენ ვისაუბრებთ უკვე ასტროლოგიურ საინტერესო თემებზე, ეს იქნება პარასკევს 15 საათზე. და ვისაც ესე იგი აქ არის კიდე რამდენიმე კითხვა დაწყებამდე გადაცემისა კიდევ შეგვეხმიანენ, მაყურებლები აინტერესებთ პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებული ინფორმაცია, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს სფერო არ შეჩქირებულა პანდემიის დროსაც, უბრალოდ ცოტა ონლაინ რეჟიმში იყო გადასული, რომ ეხლა ჩვენ ვაგრძელებთ ამას და არის ბევრი ადამიანი, მათ შორის უცხოეთიდან, მათ შორის საქართველოდან, ვისაც აინტერესებს ინფორმაცია პირადი ჰოროსკოპის შესახებ, რათა გაარკვეს საკუთარ კარმულ ხარში, საკუთარ სწორ და არასწორ მოქმედებებში, გამოასწოროს ეს ყოველივე და იყოს უფრო წარმატებული და ბედნიერი. აი მათთვის კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, ვინც მზად არის პირადი ჰოროსკოპის შექმნისთვის, გაცნობიერებისა და შემდგომ მნიშვნელოვანი ცხოვრების სრული გარდაქმნებისათვის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონი 599 91 52 38. ვიმეორებ 599 91 52 38. შეგვეხმიანეთ, შევადგინოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი და დავსახოთ თქვენი შემდგომი წარმატების ასე ვთქვათ გზები. ფაქტობრივად ჩვენი საეთერო დრო ამ ინფორმაციით დასრულდა, მე გისურვებთ ბედნიერ კვირას, თუმცა მაინც გთხოვთ რომ ცოტა მეტი სიფრთხილედ გავიაროთ 4 განსაკუთრებით 5 ნაწილობრივ 6 ივნისის დღეები დაკავშირებული მთვარის დაბნელებასთან. რათა ეს კოსმოსური გამოცდოთ და გამოცდად ჩავაბაროთ კოსმოსს და გახსოვდეთ რომ ამ დღეებიდან ჩვენ გვაქვს შემდგომ გარკვეული დაბნელებების დერეფანი გასავლელი, რომელსაც ცოტა მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ ამ დერეფანზე და მის მნიშვნელობაზე და ვეცადოთ რომ ეს კვირა ასე ვთქვათ შვიდად კარგად გავიაროთ. ამ ინფორმაციით საუკვეთ სურვილებით, თქვენი წარმატების იმედით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.